წარმოგიდგენთ, გადაცემის სტუმარ შემოგვერთა ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი, ასევე თბილისის საკრებულოს დეპუტატი ბატონი ჯაბა სამუშია. დილამშტობისა ბატონი ჯაბა. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. მაყურებელს მინდა ვუთხრა, რომ ბატონმა ჯაბამ გამოსცა წიგნი სახელწოდებით საქართველოს სამხედრო ისტორია, რომელიც არის მონოგრაფიის ნაწილი და სწორედ ამ წიგნის შესახებ გსურს დღეს ჩვენ რომ ვისაუბროთ. ბატონ ჯაბა, თუ შეიძლება უთხრათ მაყურებელს შინაარსობრივ მხარეზე წიგნის, ასევე რა პერიოდს მოიცავს, საინტერესოა. პირველსა დიდი მადლობა მოწვევისათვის. დიდი მადლობა თქვენ, რომ გვესტუმრეთ. თავისთავად სამხედრო ისტორია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სფეროა საქართველოს წარსულის შესწავლისას. ძალიან ხშირად გაიგონიათ და ხშირად უთქვამთ, რომ ქართველი კაცის ისტორია ბრძოლების ისტორიაა და ამდულად თითქმის ყველა ეპოქაში ჩვენ გვახდახთილი საკმაოდ სახელოვანი ბრძოლებიც და რაც ყველაზე ნიშანდობლივია, მსოფლიოში არ არის ისეთი ცნობილი დამპყრობელი, რომელსაც საქართველოსთან არ ებრძოლოს და საქართველოსთან არ ქონოდოს ასე ვთქვათ გარკვეული კავშირები ამ შემთხვევაში სამხედრო კუთხით. თვითონ ეს საკუთრების ნაშრომი, ეს არის ნარკოეფი ამ ეტაპზე, იმიტომ რომ ჩაფიქრებული ერთიანი დიდი მონოგრაფიის გაკეთება საქართველოს სამხედრო ისტორია, რომელიც იქნება უძველესი დროიდან მე-20 საუკუნის ჩათვლით. ეს რამდენიმე ტომისგან შეიძლება შედგეს, ეხლა მიმდინარეობს მუშაობა ამასთან დაკავშირებით, მაგრამ მანამდე მინდოდა გარკვეული პრეზენტაციას გავაკეთებინა ამ თუ იმ ნაწილისა და ფაქტობრივად ჩვენ ერთგვარი პალეტრასავით გავაკეთეთ. ყველა ეპოქიდან თითო ნაწილი ამოვიღეთ, თითო რაღაც გარკვეულ ამ ბრძოლა ან რაღაც ესეთი თემატური ნარკვევი და ერთიანობაში შევკარით. თვითონ ამ წიგში შევიდა დაახლოებით მე-19 საუკუნიდან მოყოლებული, ვიდრე მე-20 საუკუნის ჩათვლით ნარკვევები. კი, საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდიცაა ეს ერთი და მეორეც ერთი, როგორც მოგახსენეთ, არის თქვა იქ მე-19 საუკუნის ერთი დეტალი, რაც შეიძლება ადამიანს თქვა ამ შემთხვევაში მკითხველს გაახსენდეს, ეს არის ბუღათურქის თქვა შემოსება, იმ ბუღათურქის ლაშქრობას ეხება ერთი ნარკვევი, შემდგომ არის მე-11 საუკუნესთან დაკავშირებით რამდენიმე ნარკვევი, მათ შორის ერთ-ერთი თემა, რომელიც ასევე ძალიან საინტერესოა, ფიქრობ, იმიტომ რომ უკავშირდება ვიკინგებს და ვიკინგების საქართველოში ყოფნას. მე ეს არის უკვე შემდგომი პერიოდი, მე-12 საუკუნე, მე-13 საუკუნე და ბოლო ნარკვევი ეს ეხება მე-20 საუკუნის პერიოდს, გენერალ მაზნიაშვილს. ასე რომ აქ არის ერთგვარი, ასე ვთქვათ, თითო ეპოქიდან ერთი პერიოდი, ერთი რაღაც გარკვეული თემა იქნა ამორჩეული. რაც შეეხება, როგორც მოგახსენებთ, მომავალში, ალბათ უახლოეს პერიოდში უკვე გამოვა ის მონოგრაფია, რომელიც მთლიანად შეეხება უძველესი დროიდან მე-20 საუკუნემდე საქართველოს სამხედრო ისტორიას და რა თქმა უნდა, ეს თემები უკვე იქ ასახვას პოვები. დიახ, ბატონ ჯაბა, ჩვენ ვართ თაობა, რომლებსაც გვახსოვს მხოლოდ წაგებული ომები სამწუხაროდ და რაღაცნაირად თითქოს აი გონია, რომ ქართველები ომს ვერ იგებდნენ. აი ამ მხრივ თქვენს წიგნში, აი როგორ არის თქვა ეს ყველაფერი ასახული, ქართველი ჯარისკაცები რამდენად წარმატებულად იბრძოდნენ და თუ ქონდა თქვა გარდა იმ ცნობილი ბრძოლებისა, დიდგორის ბრძოლა, შამქორი და ბასიანი და ასე შემდეგ, სხვა ბრძოლებით, რომლებიც ჩვენ მოვიგეთ? ცოტარი მე ასე ორ ნაწილად გავყობდი თქვენს საინტერესო შეკითხვას, იმიტომ რომ ეს შეკითხვა არა მარტო თქვათ ესეთ სტუდიურ დონეზე დასმულა ხოლმე თქვათ ჟურნალისტებთან, არამედ უნივერსიტეტშიც და აუდიტორიაშიც, იგივე სტუდენტებთან და ძალიან ხშირად უკითხავ თქვათ სტუდენტებს, თუ როგორ არის ესა თუ ის თქვათ ბრძოლასთან მიმართებაში, რატო ვაგებდით ან რატო თქვათ რატო ვიგებდით თუნდაც, ხო? იმიტომ რომ იქ თქვათ სარდალია, სარდლის გენეალურობა და სარდლის ასე თქვათ ნიჭიერება არის გამორჩეული, თუ თქვათ თვითონ სახელმწიფო სისტემა მუშაობს გამართულად და ბევრჯერ ყოფილა ეს შეკითხვა. მე ამას ორ ნაწილად გავყოფდი, ერთი ეს არის რა თქმა უნდა წაგებული მოგებული ომების თემა, მე მინდა უთხრა საზოგადოებას, რომ
მიუხედავად იმისა, შეიძლება მიწაგო, მაგრამ ერი ამაყი იყოს გამომდინარე საიდან, რომ გაჩნია ამ შემთხვევაში რამ მანქანასთან გაქვს საქმე, სამხედრო მანქანასთან. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ მაგალითად რომაელებზე, ან ვსაუბრობთ თუნდაც მონღოლებზე, ხო, შეუძლებელია, რომ თქვა აი ამ დიდ სამხედრო მანქანას დაპირისპირებოდი და პატარა ერს ქონოდა იმის რესურსი, რომ ამხელა თქვა სამხედრო ძალისთვის წინააღმდეგობა გაგეწია. თუმცა არსებობს იქ უკვე არსებობს სხვა მექანიზმები. სახელმწიფომ უნდა იმუშაოს. იქ არის დიპლომატია, იქ არის სხვა მექანიზმები, რომელიც აუცილებელია, რომ სახელმწიფომ ჩართოს ხოლმე. ამიტომაც ყველგან უნდა ჩანდეს ერთი რამ. თუ სახელმწიფო მუშაობს და სახელმწიფო ყველა სტრუქტურა მუშაობს, ხო, იქ უკვე ჩვენ ადვილად ვამჩნევთ, რომ შეიძლება იქ იყოს ვთქვათ ბრძოლა წაგებული, თუმცა აშკარა, რომ იმ მომენტისათვის ყველა სახელმწიფო მოღვაწე მაქსიმუმი გააკეთა, რომ ეს ვთქვათ ტრაგედია აგვეცილებინა, მაგრამ ნუ ვერავიცილეთ. ეს არის ეს, ანუ შეფასებისას არ უნდა ვიყოთ ასეთი რადიკალურები. ყოველთვის უნდა ამოვიდეთ იმ რეალობიდან, რა რეალობაშიც იმ ადამიანებს უწევდათ ყოფნა, რომლებიც იმ დროს ცხოვრობდნენ, მოქმედებდნენ და არ შეიძლება ხოლმე რომ თქვათ დღევანდელი გადასახედიდან და დღევანდელი ფასეულობით, დღევანდელი ისტორიული მოცემულობით, გეოპოლიტიკური მოცემულობით ჩვენ თქვათ განსაჯოთ ხოლმე 2, 3, 4 და 5 საუკუნის წინანდელი და უფრიქით თქვათ მოვლენები. ეს ერთი მხარეა. რაც შეეხება თქვათ აი გებული ბრძოლების თემას. აკაც თუ ნახავთ, თქვა და ნახავთ, ხომ, თქვა იგივე დიდგორი, ანუ ჩამქორი, ბასიანი, ან შემდგომი პერიოდის ბრძოლები. ძალიან ადვილად შევამჩნევთ, რომ აი ამ ბრძოლებში სახელმწიფო მანქანა საკმაოდ გამართულად მუშაობს. რა თქმა უნდა, აი ამის, რა თქმა უნდა, ამის ძალიან კარგი მაგალითია, თქვა დიდგორის ბრძოლა, ხო? დიდგორის ბრძოლა, როდესაც თქვა ილღაზი გადმოდის საქართველოს საზღვარზე, შემოდის საქართველოში, მას აქვს თავისი გეგმა, გონიერ თავისი გეგმის და მიხედვით მოქმედებს და თითოეული ასე ვთქვათ ნიუანსი გათვლილი აქვს ბუნებრივი, ეხლა ის არ იყო ხელწამოსაკრავი სარდალი და ნუ რამის ნუ ეგონება რომ ვთქვათ ილღაზი ესეთი მეორე ხარისხოვან სარდალი ერთ-ერთი ცნობილი სარდალია მაღლობელ აღმოსავლეთში და ზოგადად ისლამურ სამყაროში და აღმოჩნდება რომ მთელი ეს გეგმა არის ერთი კარგი შემადგენელი ნაწილი დავით აღმაშენებლის გეგმის. ყველაფერი გათვალა ქართულმა სამართლობამ, სავარაუდო რისკები, თქვა სადმა შემოსულიყო მტერი, როგორ უნდა შემოსულიყო, საგზავნად ჩაკეტილიყო, როგორ უნდა მოხვედრილიყო მტერი დიდგორში, იმიტომ რომ ხა დიდგორში ესე არ შეხვალ, იმიტომ რომ ეს მაინც ჩიხის ნაწილია, თუმცა ხა ისეთი ჩიხია, საიდანაც მიმზიდველიცა არ ვიცოდეთ, იმიტომ გარკვეულად იქ თათა სისტემა კი კეტავს დიდგორს, მაგრამ იქ არის ხეობები, რომელთაც გადიხარ უკვე იმ მიმართულებით, საიდანაც თვათ იღლაზის გასვლა უნდა. ასე რომ ამ კუთხით მაგალითად დიდგორია ძალიან ნათელი მაგალითი. იგივეა შამქორიც. შამქორის ომი ბრძოლის დროსაც თავიდან ბოლომდე ყველაფერი გაკეთდა. რა თქმა უნდა, ფანტასტიკური მე მაგალითად ეხა ბრძოლებში თუ შეიძლება ეხა შეარჩი რომელი უფრო ისეთია. მა თქვა მოგწონს, ნუ არ ვიცი ახლა ეს ტერმინი რამდენად შეიძლება. ამის ხო, სამაყო, ნუ სამაყო ყველა ბრძოლა, მაგრამ აი ესეთი რა, ბიზნესი და საინტერესოთ როა დაგეგმილი, ეს არის შამქორის ბრძოლა, სადაც აი ჩანს უშუალოდ სამხედრო ასე ვთქვათ ჩვენი სარდლობის ბრძოლის ველზე მოქმედება. იმიტომ რომ დიდგორი ცოტა სხვანაირია. დიდგორი თავიდან ბოლომდე იყო გათვლილი და შეიძლება ითქვას აი ნიუანსების დონეზე, მათ შორის არის ვთქვათ გამოყენებული დიდძილად ფსიქოლოგიური დეტალი, აი 200 მეომრის ეგზავნა. თავიდან ბოლომდე ესეთი დაგეგმილია დავით აღმაშენის მიერ, სადაც არის ვთქვათ სამხედრო ეშმაკობაც გამოყენებული, ხო? ეს ხრიკი. ხრიკი. შეულებრივი, რა თქმა უნდა. მიღებული ტერმინი სამხედრო ხრიკი, სამხედრო ეშმაკობა. და ამ კუთხით ეს აქვს დიდგორზე გამოყენებული. დავიცდეს და გენიალური გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ეს ნიჭიერი და მართლაც წიგნიერი ადამიანი რო ჩანს, იმიტომ რომ იცნობს მთელს აი ამ სამხედრო ისტორიას და აი ან რაც თან საიდან შეიძლება ამოღება თვითონ ეს ყველაფერი უკვე შექმნა თვითონ. მისმა ასე ვთქვათ გონებამ შვა მთელი ეს
ბრძოლის სტრატეგია. აი მეორე იგივე თქვა ამ შემთხვევაში შამქორი, ხო? აი შამქორში გარკვეული სამხედრო მოქმედებები ძალიან წააგავს იმ ბრძოლის მეთოდებს, რომელიც ჰქონდა თქვა ალექსანდრე მაკედონელს, ოდესაც ამ შემთხვევაში მარჯვენა ფრთა, ან მარჯვენა ფლანგი საკმაოდ ღრმა მანევრს ახორციელებდა და პირდაპირ მტერს უწყობდა ფაქტობრივად ზურგიდან შედიოდა ხოლმე და ხშირად ყოფილა რა ესეთი მანევრს თავის შედეგი გამოუღია. ნახეთ შამქორის ბრძოლა, ეს არის ერთ-ერთი გენიალური დაგეგმა. ასე რომ აი ამ კუთხით რა თქმა უნდა ჩვენ გვქონდა ეს ბრძოლები შესწავლა. ანუ სახელმწიფო მანქანა როცა კარგად მუშაობდა, მაშინ იყო ჩანს აშკარად ჩანს. შეიძლება თქვა სახელმწიფო მანქანა ჩვენის აზრით თქვა სახელმწიფო ძალიან კარგად იდგეს, მაგრამ როგორც კი ბრძოლას შეხედავ, იქ ამჩნევ რომ უკვე კრიზისია. გარნესის ბრძოლა ამის გენიალური მაგალითი, როცა თავიდან ბოლომდე უკვე კრიზისია სახელმწიფოში, იმიტომ რომ იქ სარდალი ისეთ გადაწყვეტილებს იღებს, რომ სარდლის გადაწყვეტილებას არავინ არ აპროტესტებს. ანუ ამ შემთხვევაში არ არის სარდლობის ერთგვარი შტაბი, სადაც დასხდებიან ერთად განიხილავენ. ანუ სარდალმა ივანემ ხაგძელმა მიიღო გადაწყვეტილება, რომელმაც მთლიანად შეცვალა ბრძოლა. ბატონ ჯაბაკ, ქართველები ძალიან ხშირად სხვის ომშიც იღებდნენ ხოლმე მონაწილეობას, იქიდან გამომდინარე, რომ ხშირად დაპყრობილები ვიყავით და აი ეს თუ შევიდა თქვენს წიგში, თუ თქვა სხვისი ანუ ეს არის იმ დიდ ომებში მონაწილეობის მეტად არის ეს არის იმ დიდ წიგში რა თქმა უნდა არის, ეს არის ქართველები ამ შემთხვევაში აღმოსავლეთის ქვეყნებში, რაც შეეხება საკუთრივ აი ამ ნაწილში ჩვენ გვაქვს რამდენიმე ეს ვთქვათ ნაწილი, ეს არის ივანე ბაღვაშის ბიზანტიაში ყოფნის ისტორია და ვფიქრობ, რომ ესეც ძალიან საინტერესო ასე ვთქვათ ეპოქაა მე-11 საუკუნე, სადაც აი ბაღვაშებისა და ბაგრატიონების კონკურენცია და ფაქტობრივად რამდენიმე ნარკვევი ამას მიეძღვნა. მაგრამ რა თქმა უნდა დიდ მონოგრაფიაში ეს აუცილებლად შევა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი პოზიციები ეკავათ ქართველებს აღმოსავლეთ ქვეყნების სამხედრო ელიტაში და ბუნებრივია ქართველმა მკითხველმა ამის შესახებ აუცილებელი უნდა იყოს. ეს არ ეხება მარტო ამ შემთხვევაში მამლუქებს, ეს არა მამლუქები, ეს არის იგივე ოსმალეთის იმპერია, იგივე ბუნებრივია ირანი, იგივე ერაყი, ასე რომ ამ კუთხით ჩვენ ძალიან ბევრი საამაყო ყავს. რაც ისეთები, რომლებმაც ფეშვებთან არ დაკარგეს კავშირი. ესაა ძალიან მნიშვნელოვანი. შეიძლება ადამიანი იყოს წარმოშობით, ვთქვათ, ქართველი, მაგრამ ის არ ქართველობდეს. რა თქმა უნდა. ხო? და იყოს იმ ქვეყნის სამსახურში და ფაქტობრივად უკვე გათქვეფული იყოს იმ საზოგადოებაში და იმ საზოგადოების ნაწილი იყოს, სადაც ის მსახურობს და ეხლა ის ქართველობა მხოლოდ და მხოლოდ მის წარმომავლობაზე და ისტორიკოსების დონეზეა. ესეთ ქართველებზე არ ასაუბარი, აქ არის ისეთ ქართველებზე, რომლებიც არ წყვეტდნენ კავშირს თავის სამშობლოსთან, მათ ჰქონდათ მიმოწერა, მათ ჰქონდათ მშობლებთან მიმოწერა. ბოლოთუნდა რჩებოდნენ ქართველებს. ანუ ქართველებად რჩებოდნენ და გარკვეულწილად გძნობ, რომ მათი საქციელიც გარკვეულწილად კი არის ის ვთქვათ მამლუქია, მაგრამ ის მაინც აი რაღაცნაირად ქართველად რჩება. ჩვენ დრო ფაქტობრივად იწურება და ბოლოს მინე კითხოთ ეს წიგნი, რომელზე ჩვენ ახლა საუბრობთ, პლევარებს და ახალგაზრდებს, ვინც არის დაინტერესებული ამ საკითხით, რამდენად გამოადგება და თუნ ახავე რაღაც ახალ მიდგომებს ან დაუშვათ ახალ ხედვას. მათ დიდი ვალობა, იმიტომ რომ ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ ესეც აი ხომ მინდოდა უბრალოდ ამაზე რაღაც გარკვეული აქცენტი გამეკეთებინა. იქ არის რამდენიმე ბრძოლა შესული, ხო? შამქორი შევიდა, გარნისის ბრძოლა შევიდა, ტაშის გარნისის ბრძოლა შევიდა ამ ნარკვევებში და აქ მინდა უბრალოდ თქვა, რომ ყველა ეს ბრძოლა იქნა ადგილზე შესავლელი. მიუხედავად იმისა, რომ თქვა შამქორი აზერბაიჯანშია, თქვა ამ შემთხვევაში გარნისის სომხეთში, არის ვთქვათ ჩვენ ყველა გვაქვს ბასიანთან დაკავშირებით, ხო, რომელიც თურქეთის ტერიტორიაზეა. ყველა ეს ბრძოლის ადგილზე იქნა შესავლელი ბრძოლები, ანუ ადგილზე იქნა ჩასული ექსპედიცია, ფოტოფიქსაცია, აღდგენების შესავლა, საიდან შეიძლება შესულიყო ქართველები, მისულიყვნენ ქართველები, მტერი საიდან ამოსულიყო, როგორი შეიძლება სტრატეგია ყოფილიყო და აი ამ კუთხით ბუნებრივია სიახლეებიც არის, იმიტომ რომ გარნისის ბრძოლის ადგილზე ესეთი ექსპედიცია არ მოწყობილა მანამდე. შამქორთანაც შემიძლია გითხრათ, იმიტომ რომ შამქორთან იყო ექსპედიცია 70-იან წლებში, თუმცა ბრძოლის ველი აბსოლუტურად სხვაგან იქნა ლოკალიზებული და ჩვენმა ექსპედიციამ აბსოლუტურად ხელახლა მოახდინა ბრძოლის ველის განსაზღვრა და საერთოდ ლოკალიზება. და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, გარკვეული სიახლეები არის, მაგრამ ახლა კიდევ მინდა გითხრათ, რომ ეს არის ერთგვარი ნარკვევები და ამ კუთხითაც
უკვე ბოლო პერიოდში ბევრი კეთდება, მე არ შემიძლია არ აღვნიშნო ჩემი კოლეგების ბოლო პერიოდში კვლევებს, აი უკვე ახლესი გამოკვლევა მამუკა წურწუმიას გამოსცა ძალიან კარგი ნაშრომი სამხედრო ისტორიასთან დაკავშირებით. ახალგაზრდა თაობა მუშაობს ამ კუთხით და ვფიქრობ, რომ ეს თემა უკვე ნელ-ნელა მიიტის წინ, იმიტომ რომ ეს იყო თემა, რომელსაც რომელზეც მუშაობდნენ, მაგრამ მაინც იყო დახურული თემა საბჭოთა პერიოდში, იმიტომ რომ ქართველი კაცი სამხედრო ეს თვითონ კრიმინალობა არ იყო ეს და მაინც საბჭოთა ნომენკლატურისათვის მხედველობაში მაგ იდეოლოგებისათვის კრემლიდან, რომ ეს ყოფილიყო ნომერ პირველი თემატიკა და ამიტომაც მაქსიმალურად ხელს უშლიდნენ ხოლმე ამ თემების ასე კვლევას და აი ბოლო პერიოდში მე დაგითხართ, რომ ძალიან პოპულარული გახდა და ძალიან საინტერესო ნაშრომებიც გამოფითა. დიდი მადლობა ბატონო. ძალიან დიდი მადლობა სამწუხარო ჩვენ გენერალ მაზნიაშვილის შესახებ ძალიან საინტერესო ფაქტებია ვიცი თქვენ წიგში და ამაზე ვეღარ ვასწრებთ საუბარს, მაგრამ ცალკე შეიძლება კიდე ამ თემაზე თქვენ მოგვიმსახუროთ, ამ ცალკე ვისაუბროთ. მოგიტანთ იმ დოკუმენტებსაც სტუდიაში და ნახავთ თქვენ. ძალიან დიდი მადლობა, შევახსენოთ მაყურებელს, გადაცემის სტუმარი იყო ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი და თბილისის საკრებულოს დეპუტატი ჯაბა სამუშიაო, საუბრობდით მის ციგზე საქართველოს სამხედრო ისტორია.